Ne uglem et naklebat. Mida mis mušaups progasuli a ojachida. Šlile bi sa zlaši mimi mitzli supro neti tskrili vidre čem skmas. Esaris čemi sahnis kartofili medalge bi mušave movi kvaneda. Samasi kilo neteva. Mem ofis santashi. Mato oba dedam filu man asalian znelia. Harom šemo kvasaši sačmeli ne da kudes magram sada. Ես եմ միվակետեր վելապերս, տաղլիլի, գիզի համայց հատվանաշած վավ դակարտովից, խոտ էդի, սուր բանբով դիրում, դետ ամթիլի մինդամ ետքին աշեմ, ես էց բետի ալբատ, իսաց ունդա ապվեպա, դավ իսաց արումդա իմաց պտեպա։ Ոշախի շորդանի ոզրախութիցլիս ասակշի, կավտխովնի մաջան գլովիտ, դավից բետի ալբատ բելապերի։ Մադի դետիկ, ենաց հոլեց, ալի սամիտ է իբան է խելևի դետիկո, դա իբան տեշ է մոտիկ։ Հաչկանի բիշկաշի։ Ամամ թավրեց։ Հատումշու դավամ թավրեց Սամեդիցիլու գոլեջի։ Սա եկցումով դավ թավրեց ուլի։ Արսը դամի մուշավի է չէ մի դանվից, մի տոմով վերնախ է մերսած սա մուշավով դարարիս։ Սալիան մի դամագրան։ Ակամդ է վեր մուշավովի բավշովի բադարև եմ գալդա սատավտով էպտի դա էր, ու է մինդամագրամը ամից վերոսը դա վերավես։ Սեզի կոգշի ադ է, կեն ասկալ է, դենտի կոմալի շեից վեպա։ Սոպելի արմի գարս, եմի գարս մագրամ, արմի գարսի մի տոմրոմ շրոմատ էվադի է սոպելի դա, արձարիս պերսպեկտիվա իմիսրով համ է ույի գանո, մե առապերի արմ ապսատղայի սետի սոպելջի մանդարինիս մետի։ Կալակի մի գարս, կարգիա, ուպրոմետի Հողեցիս կարետ միցևդը խիարուլեպա, ասերից խովրեպա։ Հողոնդար ավիցի հետի ու ալբատով կավտխովդի սոպելջի, ուրաց կամոն մի մախելի դան ուակետ էպ մագրամախա, դիրաց թոխիսը դա բարիզը արգիշտ էպի։ Հավորշովիս ոտցնեմամ կոնդամ կամոսուլի գավի սախի ոպի, ձալիան մի գարդա թամաշի, կոլաշի թամաշովտի սախացլով ես կոնցետ էվ իրոն կոնդամ, այրոլեպս ասրուլ էպ դիս շավասրուլ էպ թիմ ախսոս մե բեբի այլի գոդա իլարյորին Սիրիթայի շամոսավարի մանդարենի գավուս խելպասի, մանամ ձալիան ծոտասոտ մոցիլարի եմ, չեմ սմոնդրես խելպասի։ Ովիս արպոխնիս ամիտ միջենտ մայնց թավս, ադրե մանդարենի ուպոք արգի շամոսավարի ոջախիստույս Հայի գետամրով, չպեն ասեմար սուվերթանեց վեղմարեպից, խանաք է, խանիք է, ավա մարդոգրեխած մելի է,
მეხმარება ჩემი მეგობრები, აგერ ჩემი დები. საერთოდ წესია ჩვენსკენ იციან ზოგჯერ აკძალბები თავიდან. და უნდა შეგუო ამას, იმიტომ მე ყველაფერი გვარდება. ჩემს პრაქტიკაშიც იყო ასეთი აკძალბები რაღაცა, მაგალითად, ქმარმა მითხრა შარვალი სარჩაგაცმეო, მაგრამ ახლა თავზე რომ წამოვი მხო შარვალი მარს არ მეტყვის. კიდე მაგალითად ჩემი ახლობელია ერთი, რომ გათხოვდა ქმარმა აუგზავა ეს თვალების გაღება. ხო, იმანაც დაუთმო, მაგრამ დრო რო გავიდა, ეხლა მთლიანი სახებავი რომ შეისხას. სახეზე არაფერს არეუბნება. შეგუა ყველაფერს, ამიტომ დახობა ჯობია. და მან კაი გყარდა ალბათ და. წავალ, წავალ. შენ დიკომახ მე მაგრატელი. ფიზი შედი შეტრები. მაგრატელი. შედი შეგნი. მე რა შედი მაგრას კაფა. ვაი დედა. ულამ და ნიჭი კეთ მოგიტანია რომ ასე კაი. ადვილად ინთება ფეჩი. აჰა, დამთავრდა დრამანდელი დრესიო. მორტონამდე მეკნება, ხო? მეგონდებით კლიენტს. გავყიდოთ მალე. რა, შევფუთოთ? შევფუთოთ. თვალია, რეცეპტა მალე გიგებს. აი, მიდება. მოკვდის აღარ იყო. ჭკვიანი ბიჭი. ფასკლებს ხომ მომიტა. ფასკლებს ხომ მომიტა. წადია. კარგად იყო. მეზიკო კარგად. მეზი კარგად. წამალი წამოიღე, წამალი. ცილა მეუღლე დაცვის სამსახურში. აი დი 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 დი. თავის ფაქტროს გადავდივარ ყავაზე მეზობელთან დილით. ლელა! ამა დავლიოთ. ცოტას მოგვაცდენ და ცოტას. რა ხდება ეს ჩემ ჯიხაში ახალი? ზა კარგია. ძელი მაგიდა. აჰა, ქორჯილია. ал марта ორიანი ძი მე რო ხუთი 25 ეს გოგო არის ცხოვრებაში მომღერალი ლამაზი გოგო არადე ხო პარჩები მასაც მსახიობებით მომეწონება უყურებ არ მომეწონება არ უყურებ აზრსაც აზრსაც შევხედავ ზოგი ისეთია მართლა არ იყურება და მეც კარგია უყურებ სერიას ვიცი, ის წავიდე და მეგატოვა. ძალიან ყოფილი ვარ ყველაფრით ჩემს შვილებში ვდებ ამ ჩემს ბედნიერებას. და გავიხალისებდი იმით, რომ მინდა სამუშაო. მუშაობდე მინდა გავდიოდე საფრიდან, ხალის შემატებს ცხოვრებაში. სულ სახში მომბეზრდა. მეტია, ზაქ.